მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. მისი ფიქრები თქვენთან ყოფნის დროს და თქვენს გარეშე. აბა ვნახოთ, რას ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, როცა თქვენთან არის და რას ფიქრობს, როცა თქვენთან არ არის. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი საინტერესო ტაროს საჯარო გაშლები. ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავთ ახლა ტარო თქვენ ოთხს. როგორ ხედავთ? ჯერ ეს არ არის ჩამოყალიბებული ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ჯერ ოცნებაში ხართ, ოცნებებში ხართ, რომ შეიძლება ერთად იყოთ, ან იქნებით, ან არა. რაღაც აი ყოველ შემთხვევაში რაღაც საფნის ბურსტებს, ბურსტს გავს, საფნის ბურსტს, ეს თქვენი ოცნება და თქვენი ფიქრები. ჯერ არაფერი არიცით, წინასწარ რა იქნება, როგორ იქნება. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ეს არის სამიანის კვერთხების სამიანი და საერთოდ ზოგადად სამი არის რაღაც ახალის დაწყება. რითქვენ ხო იყო რაღაც ბაზა, მოხდა თქვენი ურთიერთობა, თქვენი გრძნობები, თქვენი რომანტიკული გრძნობები, თქვენი სიყვარული. და აი ახლა ეს ვითარდება, ეს თქვენი ურთიერთობა და ვნახოთ აბა საით მიდის ეს თქვენი ურთიერთობა. ესე იგი მისი ფიქრები თქვენგან ყოფნის, თქვენთან ყოფნის დროს. აბა ვნახოთ მისი ფიქრები თქვენთან ყოფნის დროს. ეს არის ტუზის, მონეტების ტუზი. და აბა ვნახოთ რას ფიქრობს. თასების პაჟი ჩანს აქ. ეს არის შეყვარებული მოფლირტავე ბიჭი, მოფლირტავე მამაკაცი, რომელიც აი იცით რა არის, კი როგორ არა შეუყვარდით ყველაფერი, მაგრამ ჯერ არ ვიცით, რამდენად ხანგრძლივი იქნება მის გულში აი ეს გრძნობა თქვენს მიმართ, გესმით, რამდენად ხანგრძლივად იქნება. ეს არის რაღაც ახლად დაწყებული ურთიერთობა, ახალი გრძნობები. აბა ვნახოთ თქვენთან რამდენად მისი ფიქრები ზოგადად თქვენს მიმართ. თო ჩემო, რა კარტები ამოდის, ნახეთ. ფორტუნა არის ზოგადად აი ამ ურთიერთობაში, ფორტუნა, რომ ბედნიერება, რომელიც დაკავშირებულია დაოჯახებასთან, დაწყვილებასთან, დაქორწინებასთან. აი ნახეთ, აი ესეთი არგანი. ნახოთ, რამდენად თქვენი ბედია ეს პიროვნება. ნახეთ, თასების მეფე ამოვიდა. ეს გრძნობა უფრო და უფრო განვითარდება. ანდა შეიძლება სხვა პიროვნება ჩანდეს. ერთი წამით არა, ეს სხვა არის, სხვა პიროვნება. სხვა პიროვნება ჩანს თქვენს გვერდით და არა აი ეს მოფლირტავე ახალგაზრდა მამაკაცი. ეს არის უფრო შემდგარი პიროვნება, რომელიც უფრო სერიოზულად უდგება ამ საკითხს. ეს გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში და უფრო საფუძვლიანი გრძნობა იქნება აი ამ ადამიანთან, ვიდრე აი ეს. გესმით? ვიდრე აი ეს რაღაცა მოფლირტავე მამაკაცთან. ეს არის უფრო სერიოზული ურთიერთობა. მოდით ვნახოთ აბა ეს პირველი, ვნახოთ რას ფიქრობს თქვენთან ყოფნის დროს, როცა თქვენთან ახლოს არის. ეს არის ცხრიანის კვერთხები. აქ ჩანს მისი სურვილი, კი ბატონო, სურვილი არის მისი, ცეცხლოვანი სურვილი. მისი სურვილია, აი რაღაცა, იცით როგორი? აი როგორ შეიძლება ახალგაზრდა მამაკაცს ქონდეს ლამაზი ქალბატონის მიმართ, აი ასეთი სურვილი. და აბა ამ მამაკაცს როგორი სურვილი აქვს თქვენთან მიმართებაში? ეს არის ათიანის კვერთხები. აქ
რაღაცა ერთი პერიოდი მთავრდება, რაღაც ერთი ციკლი და იწყება ახალი ეტაპი, ახალი ეტაპი აი ამ მამაკაცთან ერთად მინდა გაჩვენოთ. ამ მამაკაცთან ერთად იწყება ახალი ეტაპი. ეს არის ინტელექტუალური ადამიანი, მეტად საინტერესო და ვნახოთ ამ ადამიანის ფიქრები როცა თქვენთან არის. ვნახოთ. აი ნახეთ ამ ადამიანის ფიქრები, როცა თქვენთან არის. მთლიანად თქვენზე ფიქრობს. ეს არის სერიოზული, იმიტომაც ვთქვი, სერიოზული პიროვნება, სერიოზული მამაკაცი, რომელიც აი სერიოზულად ფიქრობს თქვენზე, თქვენთან ურთიერთობაზე. აბა როცა თქვენთან არ არის, რას ფიქრობს? როცა თქვენთან არ არის. როცა თქვენთან არ არის, მაშინაც აი ესეთი განწყობით არის. ეს არის თასების სამიანი და ეს არის მისი სულის ზეიმი. გესმით? აი ამ ურთიერთობით ის არის ბედნიერი. ამ ურთიერთობით ის გრძნობს სისავსეს. მას სულ უნდა რომ გვერდით ყავდეთ. გესმით? მას უნდა რომ სულ თქვენზე ფიქრობდეს. აი ეს არის ნამდვილი ურთიერთობა, ეს არის ნამდვილი სიყვარული. მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ ახლა თქვენი პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ეს არის ტიპიური ინტელექტუალური ურთიერთობა. რატომ იკავებთ თქვენ თავს? იმიტომ რომ უფრო საინტერესო გახდეს ეს ურთიერთობა. ეს ურთიერთობა ისედაც საინტერესოა, თვითონ ეს ისეთი პიროვნება. და ეცით რა არის? არ გინდათ ეს ზედმეტი თავის დაფასება? ну თქვენი თქვენი ნება ყველა ქალბატონსა ყველა მამაკაცს რაღაცა თავისი რომანტიკული ხეკები აქვს იმისათვის რომ უფრო საინტერესო იყვნენ ერთმანეთისთვის. აბა ვნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. აი ამოვიდა ესეთი ანი ეს არის ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები, სადაც ქალბატონმა ძალიან კარგად იცის რომ ეს მამაკაცი მას ცოლად წაიყვანს. იცის დარწმუნებული ამაში და უბრალოდ რაღაცა თავს იკავებს, თვითონ სტოიკებს იჭერს და აი ესეთნაირად უბრალოდ საინტერესოს ქმნის ამ ურთიერთობას. ხო, ნახოთ ახლა კიდე რაღა უნდა ნახოთ ამ ურთიერთობაში გადასარევი არკანები ამოვიდა ეს ვისაც ენიშნა ახლა ეს ინფორმაცია. ეს არის მართლა უნიკალური ყველა არკანი, აი სულ გადაწითლებულია. სულ გადაწითლებულია ეს. აი ნახეთ, სულ კვერთხები, კვერთხები, თასები, თასები, მონეტები. აი ნახეთ, ერთი ეს არ არის, რა ქვია, ერთი ხმლების არგანი არ არის. დანარჩენი, აი მინდა გაჩვენოთ. აი ნახეთ, ნახეთ როგორ გამოიყურება. ნახეთ. აი ვიღაცისთვის ეს ინფორმაცია როგორი მნიშვნელოვანია, ახლა ვიღაცას ენიშნება ალბათ ეს. და აი თქვენია შემოკარგვა ეს ბედნიერი ინფორმაცია. თქვენ უკვე იცით ეს როგორც განვითარდება ეს ურთიერთობა, ტარომ რომ არ გითხრათ, მაინც იცით უკვე. და აი ნახეთ, აი პირდაპირ, აი ერთმანეთს უყურებთ, აი ერთმანეთს უყურებთ თქვენ და ის საინტერესო პიროვნება. და რა კარგია რომ აი ამას ჩამოშორდით, აი ამას, აი ეს მოფლირტავე ახალგაზრდა პაჟი თასების არასერიოზული პიროვნება იყო, მინდა გითხრათ. და აი ეს ურთიერთობა კი მართლაც შესანიშნავია. აი ყველა ქალბატონს რომ ვუსურვებ, აი ასეთ მამაკაცთან ურთიერთობას. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ როგორც პროგრამა, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან, თქვენს პირად ცხოვრებაში. ხო, შემდეგ აბა ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით, აბა ასეთ თემასთან. მისი ფიქრები თქვენთან ყოფნის დროს და თქვენს გარეშე. მისი ფიქრები თქვენთან ყოფნის დროს და თქვენს გარეშე. ესე იგი ამოვიდა ეს მეორე კაცი, აი შემდგარი პიროვნება, როგორ თქვენთანაც როგორ კარგად არის და თქვენს გარეშეც როგორი ფიქრები აქვს, როგორი განცდები აქვს. ხო. გულწრფელობა. კონცფერობა. გარდით მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი მისი ფიქრები თქვენთან ყოფნის დროს და თქვენს გარეშე. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ჯერ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. ეს არის მონეტების 9. ცხრიანის მონეტები, ანუ
ცხრიანის მონეტები, სადაც თქვენ მოიაზრებით რაღაც და მარტო და მოწყენილი. მოწყენილი ფინანსური, ფინანსურად უზრუნველყოფილი ხართ, მაგრამ აი რაღაც პირად ცხოვრებაში თითქოს არ გიმართლებს სავით. რაღაც აი ესე და რაღაც გზებს ეძებთ, რომ აი როგორ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება. ვნახოთ აბა თქვენთან, აბა როგორ ხედავს თქვენს პარტნიორს, თქვენს მიმართ როგორ ხედავს. აი აქ ჩანს რაღაცა თითქოს გასვლა ჩანს ამ პიროვნების. აბა ვნახოთ ეს პაუზაა თუ სამუდამოდ მისი გასვლა. აბა ვნახოთ, იქნებ პაუზაა. პაუზაა, ჩემო კარგო პაუზა. ეს ადამიანი ისევ მოგიბრუნდებათ, უბრალოდ რაღაცა პატივმოყვარეობა ძლია ეტყობა და ცოტა ხანს რაღაც რაღაცის გამო, მოდით აბა რის გამო? თქვენს გამო, თქვენს გამო რაღაც მოხდა თქვენთან. აბა რა მოხდა? რა მოხდა? აი ნახეთ. მინდა გითხრათ, თო მისგან წამოვიდა რაღაც კონფლიქტი, მისგან წამოვიდა და აი ნახეთ. რაღაც უხასიათო მამაკაცის სახით წარმოგვიდგა ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. აბა ვნახოთ ამ პიროვნებასთან როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ? აი ტყუილში. იცით რა არის, მე ასე მგონია, რომ ეს არ აქვს ამ ურთიერთობას პერსპექტივა. მოდით შევეკითხოთ აბა ამ მამაკაცის ფიქრები, როცა თქვენთან არის. ამ მამაკაცის ფიქრები, როცა თქვენთან არის. ეს არის შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, რაღაცა ცდილობს ეს მამაკაცი, რომ თავის ჭკუაზე წაგიყვანოთ რაღაცა. სულ მცდელობაშია, რომ რაღაც თავის ჭკუაზე გაგატაროთ. რაღაცა ლიდერობა უნდა თითქოს ამ ურთიერთობაში, თითქოს თქვენ არაფერი არ ხართ და ის არის რაღაც ყველაფერი. აბა თქვენს გარეშე რას ფიქრობს? თქვენს გარეშე რას ფიქრობს? რვიანის კვერთხები. თქვენს გარეშე რას ფიქრობს შემოკარგო და ის ფიქრობს, რომ ბოლომდე ვერ გაიტანს აი ამ ურთიერთობას ისე როგორც თვითონ უნდა. ისე თავის ისეთ რა თავისი ხასიათიდან გამომდინარე. თვითონ გრძნობს, რომ აი ესეთი ხასიათი აქვს და რომ აფუჭებს თავისი ხასიათით ამ ურთიერთობას. მას წამს, რომ ეს ურთიერთობა რაღაცა ზღვარზე რაღაცა დონეზე აი ესე რომ არის გაჩერებული, ეს ამ პიროვნების ხასიათის გამო არის. აბა ნახოთ, როგორ შემოტრიალდება ეს პიროვნება თქვენს მიმართ, როგორ ხედავს. აი ნახეთ, აი ასე კარგად ხედავს. დღის გზაზე ხედავთ თქვენ ორივეს, რომანტიული გასეირნება დღის გზაზე, ძალიან ძალიან კარგი სასურველი სასიამოვნო გასეირნება გაქვთ. და ნახოთ აბა ამ პიროვნების პერსპექტივა, ვნახოთ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. აი ნახეთ, ამოვიდა პერსპექტივად შემოკარგოთ ასების ტუზი. ესეც არანაკლებად კარგი არგანებია, უბრალოდ თუ არ ჩავთვლით აი ამ პიროვნების ცოტა რაღაც ფუკიან ხასიათს. აი რაღაც ესეთი თავის სიტყვა უნდა რომ გაიტანოს. ხო, რაღაც იმპულსური, შეიძლება უცბად გავარდეს, გაიჯახუნოს კარები და ისევ მობრუნდეს. რაღაც აი ესეთი ტიპია. ხო, აი თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ჩანს ასეთი: თასების გული. ბატონო, თასების გული, იცით რა არის? ეს არის უმაღლესი არგანი, ხო? გრძნობები უმაღლეს დონეზე. და ნახოთ, აბა რამდენად ბედნიერად იგრძნობთ ამ პიროვნებასთან თავს, ჩემო კარგო. აი აქ ამოვიდა ესეთი, უკვე მესამე არკანი ამოვიდა, ხმლების რვიანი ყვავი. ეს არის სიტუაცია, როცა თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ ისეთ სიტუაციაში, რომ აი რა ვქნა, როგორ მოვიქცე. აი ასე შეეკითხოთ თქვენს თავს, რა ვქნა, როგორ მოვიქცე და ეს იქნება რა? აბა რა იქნება მიზეზი ამისი? აბა ვნახოთ და ვინ იქნება ამისი მიზეზი? ვინ იქნება ამის მიზეზი? ეს არის ორიანის კვერთხები, კვერთხების ორიანი. მამაკაცი რა თქმა უნდა, რომელთანაც ცოტა გართულებულია ურთიერთობა. იცით რა არის? ეს ირთულე თავიდანვე მოჩანს. ამიტომ თქვენ არ თქვათ, რომ არ იცოდით და რაღაცა. თქვენ იცოდით, რომ ამ პიროვნებას არ ქონდა მაინც და მაინც ესეთი თაფლივით ხასიათი, ხო? ტკბილი ხასიათი. და ამიტომ თქვენ უნდა გახსოვდეთ ეს, რომ შეუღლების შემდეგ შეიძლება უფრო გაორმაგდეს და უფრო გართულდეს მისი ხასიათი. ეს არ დაგავიწყდეთ.
მოდით ნახოთ შეუღლების შემთხვევაში როგორი შეუღლე როგორი ცოლქმარი იქნებით. როგორი ცოლქმარი იქნებით. ეს არის ხუთიანის ხმლები ამოვიდა, ხუთიანის ხმლები, ეს არის ნუ უსიამოვნება, ჩხუბი, კონფლიქტი. ამიტომ შემოკარგვა, ეხლა მე ამას კი არ მეხალისება ამას თქვენთვის რომ ვშლი. ეს არის თქვენთვის გამაფრთხილებელი, ვისაც ენიშნება ეხლა ეს ურთიერთობა. აი იცოდეთ, რომ თუ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება ცოტაი ასეთი რაღაცა ფუკიანი ხასიათის არის და ცივი ხასიათის არის, რომ უცბად კონფლიქტში შედის, უცბად შეიძლება წამოვარდეს, გავარდეს, გამოვარდეს, კარები გაიჯახუნოს, აი ამ ხასიათს თქვენ ვერ შეუცვლით შემოკარგო. დაოჯახების შემთხვევაში კიდევ უფრო შეიძლება უარესად მოიქცეს და ეს იქნება უბრალოდ ურთიერთობის დამამძიმებელი ფაქტორები. გესმით, ეს ყველაფერი წინას უნდა გათვალოთ თქვენ. რაც არის ეხლა ურთიერთობაში, შეიძლება უფრო უარესი იყოს ცოლქმრობაში. ამიტომ იღავით ფრთხილად, რისთვის ვშლით ჩვენ აქ ტაროს? იმისათვის, რომ თქვენ იყოთ გაფრთხილებული და შეიარაღებული ამავე დროს, ხო ესე არა? აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო, ჩემო კარგებო. ეს იყო მეორე ვარიანტი და აი ასეთნაირად ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ საკითხზე. მისი ფიქრები თქვენთან ყოფნის დროს და თქვენს გარეშე. თქვენს გარეშე. განვიხილეთ, ესე იგი, თქვენი ორივეს ურთიერთობა ორ ვარიანტად განვიხილეთ. და პირველი ვარიანტი იყო სასწაულად პოზიტიური და სასწაულად კარგი და მეორე ვარიანტი კი უფრო გაზაფრთხილებელი. ეს იყო ნამდვილი პროგნოზი. რომ ფრთხილად იყოს აი აქ ქალბატონი. ასეთი ურთიერთობა, აი ასეთი ინფორმაცია ვიზედას რეზონირდება. ასე რომ შემოკარგებო, ჩვენი აი ეს გაშლა დასასრულს მივახვალ და გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეოს, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვისაც და ტაროს არხისთვის, რა თქმა უნდა, მისი წარმატება განვითარებისთვის და ჩემთვის კიდე როგორც სამოტივაციოდ. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ ინფორმაციას, გადახედეთ ვიდეოს ქვემოთ, წერია ყველაფერი, აპლიკაციებით წერია, ტელეფონის ნომერიც წერია იქვე, ჩემი. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და დანარჩენს მოგახსენებთ პირადად. ასე რომ მინდა გისურვოთ მთელი გული და სულით ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული, გულახდილობა და გულწრფელობა პარტნიორის მხრიდან და რა თქმა უნდა თქვენი მხრიდანაც. და კიდევ რა, და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.